ლუკა, თუ თიყურში დაუყარე საჭმელი რა. ხო, მოვდივარ ეხავე. ნაცვლის შემდეგ კვლავ შევხვდით. ბოდიში ანდიხას რომ არ ვშანდი. მე დაკარგული ასტეროიდი ვარ. ჩემი ამბავი ალბათ გახსოვთ. ის, ეგ არის 30. მას აკეთებ ერთი საათი დაუყარ დავრჩი დასაბანი გამოდი რა. ხო, გამოვალ ეხავე, დამაცადე. ზოგადად ფინანსები არის ფართო სივრცე, რომელიც ეხება. აუ არა, მარტო 10 გლითერი ლუკა, ვერ გავიგე რა ამბავია. როგორ ბედავ რომ ჩემს გაკვეთილზე სხვა სამყაროს მეორე სეზონს თამაშობ ჩემ გარეშე? აუ რამდენი გლითერი გაქვს? 200 რაღაც მქონდა თავიდან და რაღაც ავატარში დავხარჯე. იცი რა მაგარი ავატარი ავაწყე? ჩემი შვილის ტელეფონში თამაშობ. ისეთი ავატარი ავაწყე 60 გლითერად. არა, ჩემი უფრო მაგარია. გიხოცები, იცი რამდენი ხანი გავაგზავნე მოყოლა. დაჯექი აციანე, მოკლედ ბავშვებო დღეს გადაწყვიტე ცოტა გავიტვირთოთ. ყველამ დახურეთ წიგნები და გახსენეთ თქვენ ტელეფონებში სქულაფის აპლიკაცია და ვითამაშოთ სხვა სამყაროს მეორე სეზონი. და რა ხდება თამაში, რამე მისიები უნდა შევასრულო? მოკლედ სხვადასხვა კითხვებია და თითო კითხვაზე სწორად თუ გასცემ პირველივე ცდაზე პასუხს, გეძლევა 30 გლითერი. და შემდეგ ამ გლითერებით შეგიძლიათ რომ ავატარისთვის იყიდოთ სხვადასხვა აქსესუარები და ნივთები. პლუს ბევრ ახალ რაღაცას ვისწავლით და პლუს ფინანსურ განათლებასაც।